მოგესალმებით, ეს ადილის დრო, მე კი მისი წამყვანი ვახო კანდელაკი გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის და რა თქმა უნდა ჩვენი კერძის მთავარი პროდუქტი არის ყურძღელი. დაწვრილებით ვისაუბრებთ ყურძღელის შესახებ, როგორ უნდა მოამზადოთ, როგორ უნდა დავამუშაოთ თერმულად ის. მანამდე სიუჟეტი ვნახოთ, რომელიც სალომე მოამზადა და დაწვრილებით გვესაუბრება ყურძღელის შესახებ, როგორ უნდა შევარჩიოთ, როგორ უნდა ავარჩიოთ, ასე ვთქვათ, ყურძღელი. ნახოთ სიუჟეტი შემდეგ. სტუმართან ერთად უკვე დაბრუნდები და დეტალურად ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, ჩვენი დღევანდელი კერძის შესახებ. დროებით. ყურძღლის დიეტური ხორცი, ეგრეთ წოდებული თეთრი ხორცის კატეგორიაში შედის. მასში ცილების პროცენტული რაოდენობა გაცილებით აღემატება ბატკნის, საქონლის, ღორის და ხბოს ხორცში არსებულს. ყურძღლის ხორცი საუკეთესოდ არეგულირებს ადამიანის ორგანიზმში ცილების ცვლის პროცესს და ცხიმების წვასაც უწყობს ხელს. ამასთან კი ხორცში ვიტამინების და მინერალების უნიკალური შემადგენლობაცაა. ეს არის კალიფორნიულის, აგე არის ახალზელანდიური. Ეს ყველა მიეწოდება, მაგრამ ყველაზე სწრაფ მზარდი არის ახალი ზელანდიური და კალიფორნიული. ვის დიდ ფერმებს აკეთებს, იმათვის არის სასურველი ეს ორი ჯიში. რა თქმა უნდა, განსხვავდება ნანადირევი და ფერმაში გაზრდილი ყურძღლის გემოვნური თვისებები, მაგრამ ხორცი ორივე შემთხვევაში თითქმის ერთნაირად სასარგებლოა. Ყურძღელს აქვს საოცარი სხვანაირი გასტრონომიული მნიშვნელობა კიდე. Ჯერ შინაურიც კი ეს არის, რაღაცა ქვია დიეტურია და განსაკუთრებით გარეული. ხოლესტერინის ნასახიარა აქვს, ვიტამინების შემცველობა დიდი ძალიან და გამოირჩევა თავისი გემოვნები და ყველაფერი. ოღონდ დამზადების წესიც უნდა ვიცოდეთ რა, მაგის რა თქმა უნდა თავისთავად. Არსებობს მხოლოდ სამი სახის საფრთხე, რაც ყურძღლის ხორცის თქვენს რაციონში ჩართვამ შეიძლება გამოიწვიოს. პირველი, თუ ყურძღლის მაგივრად კატის ხორცის შემოგაბარეს. მსგავსი ფაქტი საქართველოში არა, მაგრამ უკრაინაში დაფიქსირდა. ამიტომ ცუდი არ იქნება, თუ ყურადღებით იქნებით. ნებისმიერი ხორც პროდუქტის, რომელიც იყიდება ოფიციალურ სავაჭრო ქსელში ან რესტორნებში, აუცილებლად მოწოდება ჩვენი ინსპექტორების მიერ, ასე რომ ქსელში, ოფიციალურ ქსელში მოხვედრა კატის ხორცის ყურძღლის ნაცვლად ეს პრაქტიკულად გამორიცხული. მეორე, თუ ცხოველს ზრდის ხელოვნური დამაჩქარებელი ნემსი აქვს გაკეთებული. თუმცა ამ მხრივ შეგიძლიათ მშვიდად იყოთ. საქართველოში გაზრდილ ყურძღლებს ძირითადად მხოლოდ ვაქცინაციას უკეთებენ, რაც თქვენი ჯანმრთელობისთვის სახიფათო ნამდვილად არ არის. ნებისმიერ ვაქცინას აქვს თავისი ინსტრუქცია. სწორედ ინსტრუქციის მიხედვით ხდება ხორცის მოხმარება. არის ვაქცინები, რომლის გამოყენების შემდეგ არ არის მიზანშეზღვრული დაფლა დაუშვა ერთი კვირა ან ორი კვირა. შეიძლება ცოტა მეტიც, მაგრამ ძირითადად ეს 21 დღეს არ აღემატება. ეს ფაქტობრივად ყველა, ვინც ამ ფერმაში მუშაობს, იქ ყველას ყავს თითქმის ვეტერინარი და შესაბამისად ეს აუცილებლად დაცული. ეს არის ნომერ პირველი, ასე ვთქვათ, ვალდებულება და მოთხოვნა მათ მიმართ. მესამე, თუ თქვენ ფსორიაზით ან ფსორიაზული ართრიტით ხართ დაავადებული, ამ შემთხვევაში ამინომჟავებით მდიდარი ყურძღლის ხორცი მონელებისას წყალბადის ციანიდად გარდაიქმნება და ამ დაავადებების გამწვავებას შეუწყობს ხელს. ასე რომ, იყავით ყურადღებით და თქვენს მენიუში რაც შეიძლება მეტი სასარგებლო პროდუქტი ჩართეთ. დაბრუნდით ეთერში და ჩვენი სტუმარი, როგორც დავაანონსე, ასე ვთქვათ, აჩიკო მეფარიძე, ძალიან დიდი მადლობა, აჩიკო, გვესტუმრე სტუდიაში და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან საინტერესო შუადღე გვექნება, ასე ვთქვათ, ძალიან სასიამოვნოდ ვისაუბრებთ და გავიხსენებთ ძველ დროსაც, ახალ და სამომავლო გეგმებზეც 20 სიტყვა აუცილებლად თქვა გვითხარ, მაგრამ რაც მთავარია, ჩვენი გადაცემა კულინარიული გადაცემა და დეტალურად უნდა ვისაუბროთ ჩვენი კერძის შესახებ, რომელსაც შევსთავაზებთ ჩვენს ძვირფას ტელემაყურებელს, ასევე უკვე შენს დამოკიდებულებას და როგორი გურმანი ხარ, თუ გიყვარს მზადება და როგორი სამზარეულო. აი, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სამზარეულო, როდესაც მოწყობილია სახლში, ასე ვთქვათ, მამასახლის და დიასახლის ყველაზე დიდ დროს ატარებს სამზარეულოში და მაინტერესებს შენი მოსაზრებები. მანამდე მიესალმე, რა თქმა უნდა, ჩვენს მაყურებელს და შემდეგ ველოდებოდი, რომ პატარა მიზნები მომცერო. მოგესალმებით ყველას, ძალიან დიდი მადლობა ამ გადაცემაში მოწვევისთვის. გურმანი ნამდვილად ვარ, მიყვარს კარგად ჭამ, კარგად ყვება და მითუმეტეს ცოტა გარკვეული ვარ, იმიტომ რომ რამდენად სასარგებლო საკვები უნდა მიიღო. და თან კიდე თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ექიმი ვარ, აქედან გამომდინარე რაღაცა რჩევები სამედიცინო თვალსაზრისით, თუნდაც
სისხლ ძარღვთა დაავადებებთან დაკავშირებით და რა არის სასურველი და კარგი, აი ამასაც ნელ-ნელა მაყურებელს აუცილებლად უნდა მივაწოდოთ რჩევებიც, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემა ზუსტად ამას ემსახურება სიუჟეტშიც, მეც დაახშირად ვაჟღერებ ხოლმე, რა არის ჩვენთვის კარგი და რა არის ჩვენთვის ცუდი. როგორ უნდა დავამუშაოთ კერძი იმისთვის, რომ იყოს ადვილად მოსანელებელი, რა თქმა უნდა გემრიელიც და ყოველთვის ისთვისებები შეუნარჩუნოთ პროდუქტს, რაც მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. და სასარგებლო. და სასარგებლო, რაც თქვა, მაგრამ ყველაფერი მაინც ამომავალი წერტილი გემრიელია. Într-o ugemuri, kerzi, arazu, sarari, sarmatebuli. Arge, tahme, ovel, tu ishanda, han ugemuri, șeile, bai, jos, într-o izulebuli, harodžamo, vine, dan, unda, mandivos, trebuie să proiecte, bai, într-o formă și roi, cu un amisat, saceru, ariro, arzu, ariro, hoazio. Arge, curtul, când dacă au șire, bit, mevit, cu romerta, mereu, cu aci, cu dațurile, trahane, chimie, dațurile, bit, bogat, ce mă zuri pas, telema, ureblebo. Upromet informația, smeget cu trom, curdreli, titkvis holesterin iz gareșia, sil zahrubi axen, aci cum da sil zahrubi, sil zahrubi, gargia, zustat, imitor holesterin, iani, ket zilagat pound, irvela, durtra, usa se tot sil zahrubi, amitom, ce am curdra smo am zadeb, curdreli, zuam ravi recepti arse, bot, smo am zadebi, se sari, șemcuari, curdreli, asa tot tliana, șemcuari, se sari, ceahohbili, curdreli, om, pomidor și aketem, cum e dres, ce am, tot, Europul, samzareul, și gada, vina, slepta, și este bitrom, კურდღელი ევროპულად მომზადოთ და დაგჭირდება ამისთვის რა თქმა უნდა საბაზისო საძირკველი კურდღელი, კომში, ნიორი, კონიაკი, ეს არის ტკბილი პაპრიკა, ანუ ბულგარული ციტაკად შებოლილი, თაფლი და რა თქმა უნდა ზეითუნის ზეთი. მე ყოველთვის მოუწოდებ ხოლმე მაყურებელს და თქვენს მოგვიწოდებთ. მოგვიწოდებთ, რომ რაც შეიძლება ნაკლები პროდუქტით უფრო დიდარი კერძი გავაკეთოთ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში პროდუქტების აღრევით ვიღებთ ხოლმე არა თანაბრავ გემოებს და კერძი ხოლმე ყოველთვის წამგებიანი. ამიტომ ეცადეთ, რომ 5-6 ინგრედიენტი გამოიყენოთ იმისთვის, რომ კერძი ააწყოთ და გემრიელი გამოვიდეს კერძი. მოდი გავინაწილოთ ახლა სამუშაოები, გაწყვეტილებაზე მნიშვნელოვანია და შემდეგ უკვე მივმართოთ ტაფას და აიღუმელს, იმიტომ რომ გავაგზელეთ მერე უკვე აიღუმელში მომზადებას. დავიწყოთ კურდღლით, კურდღელს მე მივხედავ. Dizi vădloba vaho imi s-a tăiat rocurt greli uco gat cave bulia da așteptă mas monza de bulia co. Sunt atunci spai nu sănă mo monza de bătut me tăuici cine curt greli da cum mo monza de imi s-a tăiat tăiți mene mo mertu asta cu tapli. Ești sub ceai scozit da cuțir de bătut paprika mo monza de tragat cu mare ili șavici da cât da cuțir de bătut sosi. Am pielăș. Ce bătut am pielăș monza de sosi uco monza de bis procesi da cuțir de bătut imi s-a tăiat mo usuat chwens. Curtgels roman, si papuke și inarciunez, argamo guișeres, rați colazem tavaria, sota zeituni zetit ce guzile, da vam atât, imitorul, da vam atât, sota schimi, aricneba, sudirom, da vam atât, imitan zeituni zet, a fi spus se baro, ca nu fi revista, cargi. Mai mai și Marius da șalțu za costa gata, sota hit. Da vam ușau, promoval tau șau, e anu, da hit ai Marius. Argat მოვაყვით Marils, dar რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მე ნიორი დამავიწყო და ნიორზე მეტყვა. Paprika რამდენი ვიხმარო? Paprika დაახლოებით აი ნახევარი. Თუ გემოვნებით. Არა, paprika. Აი ესე საკმარისია. ცოტა კიდე დავუმატოთ. ცოტა კიდე, ხო? Აი საკმარისია უკვე. Და თან ნიორთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რომ ნიორს ჩვენ არ ვასუფთავებ ხოლმე მხოლოდ. Gare კანს ვაცლით, აი ნახე შევინარჩუნე, იმიტომ Atara purcrebi maskide da umate, pentru că este suiz dros, ucideva, tlijena trășevina ciunat. Vizual, arta zala mazia. Da, paralel urata, aruk argaut, misi. Zeti, mi-a plăbit ceaiscov. Ceaiscov, zirogor, sta ahlovit da umate, tapi. Argi, ta ai odreli cu atit, mi-am zat aruk, gaim, zauros, ta faze. Aci, ca tuxmenia, dica și sahab. Dica, dinari, anra. Ez zveli berznuli, gmerti argegono, te saris. Samzareul ზღმერთი, რომელიც ჩვენი სპონსორია. Და კვაცტის, აი ნახე შეხედე აი სტენდი აქვს, ასე თქვა, მომზადებული და უამრავი. Როგორ ვერ შეხედე ამას და ვერ მივაქცია ყურადღება. მე მეგონა რომ შეამჩნიეთ უბრალოდ დროსელოდებოდით რომ გეთქვათ. სასირცხო საქციები ჩემთვის, მაგრამ ესე იგი, დიკა არის ამიერკავკასიაში ყველაზე დიდი ჭურჭლის ბაზა, არა მარტო ჭურჭლის, არამედ აი სასტუმ თქვენ მეგობრე, თუ დაჭირდებათ სასტუმროს ბარის, რესტორნისთვის ჭურჭელი და კომფორტი, ასე ვთქვათ, შეუძლია მიბრძანდეთ. დიკაში შეიძინონ. მართლაც რომ ხარისხია. ეს ტაფა თუჯი.
eski batona tu jet apa grili kui ama esegi fantastika is ai nahet pro kargia da tan qolaze mishovani rats aris miti shegvidlia uko movatsavsot anu ar gadavigo sva tapaze da airgumotsi movatsavsot imitro mas tsetsq gamzle ase vtkvat Heliagda, ce gudlia, mu asta a nu problema. Sau se rog să facem, zat cu acu, zat are. Modi, ai, când mă inas, tu ai cuentit o mie, mă usuit de moda, ne stapne, mi-a dat apli, cardia, rog să fii, tu nu bazai, caramelizația mohteba, ai niori, da, udă, tu ai, ai, este, ai, da, oh, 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 oh. Am asta, ucui, aromat, ca surnel. Nu, ca vezi, surnel. Aia. Da curdrele, auzi le bună, sunt aici, au fost harisci. Anu, au fost unde se vede, dar se va fi tot talent culturos bună. Curdrele, imi trebuie masa unde conde. Zara uita robot, pe la hort, zara uita surnele. Scava, imi zgad dar atac. Anu, da, se fi gemon. Me zalia nu e trebuie. Curdrele, hort, zalia nu e trebuie. Sunt jantel obișnuit, pe robot, e kim, smog este nebătut, zalia. Mașina, ca și mi, pardon, mașina ar fi tot de ambele. Să sargem lui, cum am zalian, e studentul vizdros, o să stau de vorone și mașini. Ruseci pro metat mie. Da, nu cu atât ruseci. Poate și o să le patim să temem, da. Ce te sfat și ori să cu și atât... Mă sfat și ori să ai zalian sel și asta cu atât araris. Arceva ne controlează, ai Goodwill-i, tu ai sponsorul în care, cu ce gândeat Goodwill-și. Gai Martot, nebismer mi spiliau și, hipermatriot Goodwill și, da, și ei din nou, curtgeli. Ca de fiat Gilia, nu-mi gonese. Ca de gauchi n-au curtgeli. Da, dar ați folosit nișoania. Ok, se ta duce și ei. Ara, este pirski, ce mi cirde, baroi, caramelizația, mohte, s-a întâlnit curt. Se hau cu sota hași. Ce gudlia, curtgeli, gaz mă materialul, stai, nahet, ce hedet. Apa, este gira, asta sau țară, nici. Ei, baton, e sau țară, e de carga. Îmi toră tugia temperatura oratana ține, trebuie să mi șolovania, misi, anu, produsul microba, salien, dabal donezia, anu, titcui sa are croba, tetcui roba. Mi s-o vici, este pe visul la tugia, tu, zogierti. Zogiari, steploni, anu, steploni, zogiari, keramica, da, este amet, am și tot ce este, este tugi, stafa romeni, ce gizliet, mi marte, de fapt, da, uite, da, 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 Han, da, hlob, de 5 წელი, მე თქვენ 6 წელი საქართველოში არ მოღვაწეობთ. საზღვრებს გარეთ იყავით. Მე მოღვაწეობდი მოსკოვში და დაახლოებით 8 თვეა, რაც ნუ 8 თვე მთათ არ არის, ეხლა ერთი ორი კვირის წინ კიდე ვიყავ მოსკოვში. Მაგრამ ჩამოვედი უკვე 8 თვეა. გადმობარგდი თაკეთ? კი, კი, გადმობარგდი, აი ბოლო ბარგი ეხა წამოვიდა. Ერთი ორი კვირის წინ და ისე რომ ჩამოვედი აქ ძალიან დიდი იმედებით, რომ ისევ შოუბინესთან დაკავშირებით რაღაცა ძვრები გავაკეთო და ისევ დავიწყო ის, რაც გავაკეთე 99 წელს. აი, ესე ვთქვა, დიდი, თქვენ პიონერი იყავით მე ჩემი გადმოსახედიდან 99-ში, კი. პიონერი იყავით, რომელმაც ძალიან დიდი კვალი დატოვა მაშინდელ შოუ ბიზნესში, მან თქვენ არა მარტო თქვენი მუსიკალური მონაცემებით, არამედ საპროდიუსერო კუთხითაც ძალიან ჩართული იყავით. მე არაერთი თქვენი ორგანიზებული კონცერტი მინახავს, რომელზედაც კონცერტიც და პირველი კლიპი როგორც მომღერალმა ჩემი იყო, ბასა ფოცხეშვილმა გადამიღო სიმღერა მითხარიზე, სიმღერის ავტორი რა თქმა უნდა რუსამორჩილაძე და ეს ძალიან კარგი დრო იყო, ეს იყო დრო იდეის დრო, როდესაც ზესვლა იყო და იყო წინსვლა, აი შოუ ბიზნეს გულისხმობ. ძალიან ხშირად მესმის ხოლმე, რომ შოუ ბიზნესი არ არსებობდა და ეს არ არის შოუ ბიზნესი, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ ეს იყო შოუ ბიზნესი, იმიტომ რომ როდესაც წელიწადში მიახლოებით 80-100000 დოლარს შოულობ შენი შემოქმედებით, ეს უკვე არც ცუდია, ძალიან დიდი ქვეყნისთვის. მაშინ მითუმეტეს თუ გავითვალისწინებთ 99 წელს, როდესაც არც თუ სახარბიელო ეკონომიკური დონე იყო, მე ვფიქრობ უფრო დაბალი ვიდრე დღეს,
Da, amito. Ai să arșe geșin de tame, se mi toro, este nahet. Arache, este aplia. Este aplia, romelis. Ai. Mă scoate așa, mi-a zis, am zis cu amindo, dar med, rodesat, mă oase, udi, asta cu at concerte, mi-am cauda, upro, pe urișe, mă trauazeba, imperiu, ce e, o zis, at vidre, ahla, mi-a toro, ahla, ce e, leba, gavides. Cuti tvero, mă arceti, gonit de bart, gai martos, ardami, da, hon. Cuti ara, mi-am gonit, ce ta medi. Nu e su. Așa, mă trauazeba, ce e, leba, ihos, magam, mi-am gonit, concerti, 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 ai pop muzică, stavar, cate, mai pop muzică, hoesia. Este concerte, bine, magata, divisurul, macroț, avid, este concert, magata, samto, harut, este concert, arare. Arare. Ne mai trebuie să-i poți ragața prezentația, ragața în jurnalist, în corporativul. Cu an ragața, este magram. Ai rogot, este concerti, rodau și cei din obileti. Ai mați horebeli, mocala, ce-ți avideți, seti? Mie maxul sportului, sa sahle și bilete, bicari și eu neboda holor, odisați, e te voda concerte, am filarmonie și am talien, urtuli, o bilete și eu, na, goni, ma duc, goni, zeba, zeba. Treși, otri, huti, prezentația, dar te voda, da, handahan, stilul, biro, mogestro, da, vera strebdi, am mai la prezentație, zona mi surli, avi, da, vera strebdi, si cu raga, ceti, ati tot mai tot adgiras, tot mai tot meori adgiras, și eleva s-a dat sota, și cer de buti s-a dat sota, mogeți să ne voda da, este. Mă maxul s-a halt să scot, este cu un gimart, le-am dat, m-am gărlep, se mi torom, și e gătut, tram de nimeni restaurant, și e drăulat. Chidmeti, chidmeti, tram de chidmeti. Cola ze maximum, și e gătut, sami, da, cu sum, nerviul, obi, cum e, am zis, tram, m-am gărlep, cu Zan magali temperatura mea urmărit ca o hore, dau ce da, cu 20 gradus temperatura am de. Da, și am de cu 20 gradusi ardați oas. Ardați oas. Ai zemă, dar ați moi brața, ai ce tam uchiți, cu ați zalea care gândește taplma, tapli moițua, da, și am de chis caramelizația, mohta am tapli, da, pro gemrelic, ne văd, papuchiuc, ne văd, argamogușreba, am și am de cu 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 ce ni curdgen. Și da, tari, rodesați, ai am ce tam momțu arnațis. Bebri aceris, mitonul în princip și principiul. Ce n-ase unde ucna? Este ce nu vreau, garsi ga ucătet, contul ăsta și de hugă. Zalea, tel n-aș răbda, tal trit, ca va porbete și zise mi-i uitat, mă gândesc. Uher hulic ne masaj mă, ta sa sart alt supraze. Tu în argici, prinul e scorți și ceama. Ai cat mi scorți, mă gândesc, supra, dit supraze. Mi armici, simt rom, e holtis ceam helit. Hel, ta cat. Tot se erideba, helit ceam, dana ceangri, zanat, o alb sol. Tu zalian, dana ceangri, tați, princip și. Șeliba, tota, lama za targa, o nimic, mă gândesc. Unda stavla. Da, i se tine aceri unda. Ai horum, este ecum de barba, dana ciangals. Sigi. Pat mesa, a nacer o slujbe za hen, este. Ecuela se i olia. Ok. Carge, ce e ni barkalim, zad deba, contris barkalim, roma sa sem de cucă, că da, am ușor, da, tepze, mi-a uitat, mai am de. Ce, mă sub tau de tac, tot, tot, da, coniac, era scolozem nici nu la mania. Coniac, ișem de cunda, mă bab cu rot, ce e scherz. Da, gad, mă uitam, sunt o hanic idero maort, da, se mi-a trebuit, cu enzima, ca să ne mată alcoholul, rode să alcohol tau matert. Ce e scherz, ce au ținut, unde aveți adru, am mă maort, clotis alcoholul, am și romeli zari, da, dau matat, holdam, holot, is gemă romeli zari, am uhte bahonul, e zan ruinis, am coniac, am brenz. Orice ani zita ca lui Gumac, da, tu. Ibatonul, da, care botanic, ori bahonul. Sașinelim țare ruari, zisare. Este ubrau, ce e arcinit? Am asta arcinit, ubrau, tu matept. Curgeles rom, da, schimbe vida este unul din romelii scamoco, imaș și argat, și zaudes. Da, mă bucur de drău aristro, vinți să ieși la șemă urt, da, ce în gada ți-ai mas, ca vi mi-o urt, ras v-am zis, da, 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 da. V-am zădept curdrels, romelic aris, șec mazuli, taplit, paprikit, paprika aris, bulgarili, țițaca, romelic aris, șebolili, da, icneba, șezavebuli, aseve, coniac, is ramudenime, țuletit, țuta meti, șeizleva, da, tapli, zeti,
და ეს პაპრიკა ერთად არის ასე იგი დამუშავებული არეული და შემდეგ უკვე ეს კურდღლის ხორცი გაუჟღინთეთ ამ ფენის სოუსს. Ყველა კაი მოსწავლეა. ფანტასტიკური მოსწავლე ხარ თან ისე ემოციურად მოყევით აი ნერცხი მოადგა დარწმუნებულა ჩვენ ახლა ნერცხი მეცა მაგას დღეს ვერ მოასწრებთ ამ კერძის მომზადებას აუცილებლად მოიმარაგეთ პროდუქტი და ეს უმრეთ გუდულს რა თქმა უნდა და მოიმარაგეთ და ხვალ აუცილებლად მოამზადეთ იმიტომ რომ თქვენი ოჯახის წევრები მართლაც რო ახტოვანებულები დარჩებიან ამ კერძს რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ნოყიერია და ნოყიერთან ერთად ძალიან ჯავრთელი პროდუქტია ყურდღელი რაც შეეხება მოსკოვში თქვენს ვოიაჟს ძა დიდი მითხმა მოთხოვი ხოლმე ამასთან დაკავშირებით ყოველთვის ამბობდენო ჩვენი ურთიერთობიდან გამომდინარე რუსეთთან რომ ქართველი მომღერლებიო ხშირად სტუმრობენ რუსეთს და რატომ აკეთებენ ასე მე არ ვეთანხმები ამ ასე თქვა გამონათქვამის ამ ადამიანების მე ვფიქრობ რომ ხელოვნება ის სფეროა და ის მიმართულება რომელიც პირიქით ხშირ შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ იარაღად იმისთვის რომ ადამიანებთან დავამყაროთ კიდევ სხვა ურთიერთობა იმის გარდა რაც ტრობა მე აბსოლუტურად გეთანხმებით რომ ნებისმიერი შემომქმედი არამც თუ მარტო მომღერალი ეს ეხება თეატრის სახეობებს ეს ეხება მხატვრებს ყველა შემომქმედს ხელოვანს აუცილებლად და ესეც არის პრინციპში ნებისმიერი ადამიანი ვისი შემოქმედებაც მოთხოვნადია იმა თუ ამ ქვეყანაში აუცილებლად უნდა წავიდეს ესე საშუალო ეს არის მისი ანუ მისი პური ესე ვთქვათ ხო პირობითად ეს არის მისი შემოსავალი რითიც ის არსებობს ცხოვრობს და აკმაყოფილებს რა იმა თუ ამ მოთხოვნებს რა თუ გეძახიან უნდა წახვიდნენ ჩემი გადმოსახედზე გჭირდები ადამიანს იმიტომ შენი ქunda ჩაატარო კონცერტი მითუმეტეს როდესაც შენ ქვეყანაში არ არის კონცერტები და არ ტარდება ესე იგი ამ აი მე დღეს რასაც უყურებ ძალიან განვიცდი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მეგობარია ჩემი, რომელსაც არანაირ შემოსავალი არ აქვს. ეს არის ყველაზე დიდი და ყველაზე მეტი ეს არის კლუბები, ისიც ზოგიერთი ყველა არა და სამწუხაროდ მათ უწევთ ისეთი სიმღერების და რეპერტუარის შესრულება, რომელიც მათთვის არ არის საინტერესო. მათთვის საინტერესო არ არის. ეს არის ქავერები, სადაც მიდის ხალხი იმისათვის, რომ იცეკოს და რაღაც დრო გაატაროს, მაგრამ ის მომღერლები, ვისაც შემოქმედება თავისი აქვთ, ეს თავიანთი სიმღერები ქართულ ენაზე, თუნდაც ინგლისურზე იყოს, ესეთი ცოტა რა თქმა უნდა, მაგრამ ქართულ ენაზე, როცა შენ გაქვს შენი პროგრამა, ძალიან ცუდია რომ გიწევს რაღაცა სხვისი სიმღერების შესრულება, იმიტომ რომ თანამედროვე სიტუაციიდან გამომდინარე ხო რა მე და რატიც იყო ჩემთან სტუმრა და ამ თემაზე ვისაუბრებ დაწვილებით. რაც მოთხოვნადია, მე მგონი თქვენს ასე ვთქვათ რეპერტუართან ერთად ადამიანები როდესაც რაღაც უფრო ეს კორპორატიულ დონეზე უნდა ხდებოდეს, ხო? ალბათ აი როდესაც კორპორატიული საღამო იქ შეიძლება იყოს რაღაც კონკრეტული მოთხოვნები. მაგრამ როდესაც ეს უკვე კონცერტია, ამაზე უკვე თქვენიდან და თქვენი შემოქმედებიდან გამომდინარე უნდა ხდებოდეს რეპერტუარის ჩამოყალიბება. მე მგონია, რომ ეს იძულებით არის, იმიტომ რომ აი თუნდაც ესეთი მომღერალი როგორც არის ვერიკო ტურაშვილი, რომელსაც ძალიან ბევრი რომელიც თქვენი აღმოჩენაა. ხო, ჩემი აღმოჩენა ნამდვილად ჩემი მეგობარია და მე მომწონს მისი შემოქმედება. მას აქვს ბევრი თავისი კარგი სიმღერა. და მას უწევს იმ თავის სიმღერებთან ერთად კიდე უნდა იმღეროს ის რაც არც თუ მისთვის სახეობებსაც გვეწევს მსგავსი რაღაც ღონისძიებებში მიიღება მონაწილეობს იმიტომ რომ ეს არის ჩვენი სარჩო სანოვაგი ასე ვთქვათ რომელიც აუცილებლად უნდა მოვიყოთ მე ტემპერატურას დაუწევ ცოტა რომ არ დაგვეწვას ასე ვთქვათ კურდღელი 160 გრადუსზე ჩამოვედი 200 გრადუსი იყო როგორც გვახსოვს და შემდეგ უკვე დაუკლეთ იმიტომ რომ კურდღელმა არ დაკარგოს პირველში ფორმა და პირველ არ დაკარგოს დიდი რაოდენობით სითხე. არ გამოშრეს. არ გამოშრეს. ეხლა დაუწევთ ეს ცოტა ჩაიშუშება იმ ზემოდან მობრაწული. ეხლა შეგინდა გვაინტერესოს რომ რაც შეიძლება წვნიანი იყოს და არომატული იყოს უკვე. ნამდვილად ისტორია. ნუ ნერწმა მომადგა მეორეჯერ უკვე. თქვენ აღზენეთ სამომავლო გეგმები თქვენ და ძალიან მაინტერესებს. 6 წელი არ იყავით საქართველოში, შემდეგ ჩამოხვედით, 8 თვის შემდეგ უკვე საბოლოო ტვირთით ჩამოიტანეთ, ასე ვთქვათ, მოსკოვიდან და გადმოხვედით საქართველოში სამოღვაწეოდ. რა გეგმები გაქვთ? როგორ ფიქრობთ, რომ შოუ ბიზნესი, რომელიც
ai social mutar dumareubașia, agat tawidan is muhti. Is muhti mahsus, rodisa, sotmozdatia, nebis polosken, orietas cel sucă, is emoțiuri, tkweni, gamosulebi, tkweni, asa tkwat patronaji, adamia, nebis primart. Zeniči i auta, se tko će mogu mene biti. Mere i kop, a u sada je i haro gorgek malta, se tko at, am bazar za šemo su vas. Me v pikro pro, shočer Zalijan Bevs pikro, pa am sakit se imitro, ta vi stava tesijari, oca Zhovrop, Zhova, Kvega naši, Zhova, Garemoši, da pikro pratka onda šem Kvega naze, mitumete sakro cara, aga ce mi hteve bi. Konda da dres aragak, imit omrom, am asul harsua cu ecanasi, a ca araperi arteba, zalem bevrim mi picria, da, me goniro, hoșem trași, me se va pire, arvici am denat storic, ne vedem am denat caisuris, tu ar caisuris, magam, hoșem trași me picro pro, es unda i ho salvat, pirvel coblisa, ram denime calipi, Ramodenime simgheraze bunebrivia da shemdeki ukve koncerti romelic unda iqos saintereso unda iqos kargi gadagebuli imtoro qela darvashi qover sheva ratkomauno da es televersia unda shertavazot maqurebels da memgoni es micems bitsks იმისათვის რომ სხვები სხვებაც იგივე გააკეთოს. Დაუშვა თუნდაც ერთი სიმღერა ჩაწერონ ან ორი რამდენსაც შეძლებენ. Და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ როდესაც შენ კარგ შოუს აჩვენებ, აუცილებლად მე მახსოვს ჩემი კონცერტის შემდეგ ძალიან ბევრი ძალიან რამოდენიმეჯერ გაიზარდა მოთხოვნა კონცერტების და ეს იყო გთხოვდნენ რომ აი სიმღერა მინდა როიმღერო და ის რო გეცვა თუ სახელი არ ახსოვდა დავშათ სიმღერის ან შეიძლება რომელიმე სიტყვა ეხსენებინა ან აი კონცერტის ბოლოს როიმღერეთ ან თავში ან ამ მე მახსოვს თქვენი ერთი ჩასწვლობა საახალწლო კონცერტზე პალტო გეცვათ რაღაცა ორიგინალური ძალიან მე არ მახსოვს რომელია ეგ მაგრამ საახალწლო კონცერტი იყო ძალიან ესეთი ორიგინალური და თქვა ყოველთვის ჩაცმულობითაც ყოველთვის ძალიან ორიგინალური იყავი და ჩემი გადმოსახედიდან დროსაც კი უსწრებდი ძალიან ხშირი შემთხვევაში მოდას ასე ვთქვა დიდი მადლობა კომპლიმენტისთვის კარგი მოდი ჩვენ კულტურაზეც ვისაუბროთ იმ კულინარიულ გადაცემაზე მე მონატრებული ვარ თქვენთან საუბარს ძალიან დიდი ხანი ერთმანეთს არ შევხვედრი ვარ და მინდა რომ თქვენს პროფესიულ ემაზე ვისაუბროთ და გვერდზე გადაგვივი და ცოტა ხანი სამზარეულა კულტურას მიუხედოთ რა ხდება ჩავიხედოთ ან დაახლოებით 7 8 წუთი დაჭირდა იმისთვის რომ ჩვენი კურდღალმა საბოლოო ასე აუ როგორი არომარტი აი გამოაგეთ ნახეთ როგორი სურნელია კი შეიძლება ხო კი კი რა თქმა უნდა ქვენ სამზარეულოც მითხარით 20 სიტყვით სახლი ო და სურნელი ძალიან ძემრიელია ძალიან თაფლის კარამელის კარამელიზებული თაფლის სუნი აი რაღაცა ახალწელს რო გოზინაყის სუნი დგას ხოლმე დაახლოებით აი ესეთი სურნელია ჩვენ სამზარეულოში თქვენი სამზარეულოს შესახებ მითხარით როგორ არჩიეთ სამზარეულო რა ადგილი უკავია თქვენ ცხოვრებაში სამზარეულოს იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ახალ ბინაში გადადიხარ, ყოველთვის დიასახლისე, მამასახლისე, ეს სიტყვა მიყვარს, მამასახლისე ძალიან, იმიტომ რომ ყოველთვის მაინტერესებს პროცესში რო ვიყო ჩართული ხოლმე, რაღაც ოჯახურ რაღაცებში და მამასახლისე ეძახი, ამიტომ რა ადგილი უკავია და როგორ ხდება ხოლმე და რა დროს ატარებ სამზარეულოში დღეს? მე საერთოდ კეთება არ მიყვარს, საჭვის მე მიყვარს მარტო მირთმევა. Magram samcuharot vinaidan chem tskhovrebashi bevri tseli mitskhovria marto es ari studentoba shemdeg uke rigashi rotsa msakhrovdi jarshi da akhla kide moskovshi momitsi amdeni tseli ratkma unda mitsets ragatsebis keteba da dziritach es ari samzareulo romelits adri ari qo ese ekhla ekha me ara var 17 da 18 tslis da arts 20s აი ამ დროს ამასაკში შენ არ ფიქრობ რაღაცა დიეტურზე თუ ძალიან ჭარბი წონა არა გაქვს და ამიტომ ეხლა რა თქმა უნდა უკვე როდესაც 30 წლის შემდეგ 35 წლის შემდეგ უნდა იფიქრო იმაზე რომ ნაკლებ ქოლესტერინიანი მიიღო ან საერთოდ ქოლესტერინი რო არ შედიოდეს საკვებში იმიტომ რომ და მაინც ეს დიდი საფრთხე არის იმიტომ რომ ათეროსკლეროზი არის ის დაავადება რომელიც იწვევს ინფარქტებს, ინსულტებს და
ჯერჯერობით ეს დავალება მსოფლიოში პირველ ადგილას არის და ამიტომ მაინც ეს არის პირდაპირ კვებასთან დაკავშირებული. ამიტომ კურდღელი არის ამისთვის ყველაზე კარგი. არა მარტო კურდღელი, ინდაური, ქათამი, ასევე ძროხის ხორცი და არანაირი ცხიმი. აი ყველანაირი ცხიმი უნდა კონდეს გაცვლილი. კი ბატონო. Da, საერთოდ ცხოველური ცხიმის მიღება არ შეიძლება, არ არის სასურველი და არც ნუ ამბობენ ესე ზოგიერთი ექიმები, რომ შეიძლება 50 გრამი დღეში, მაგრამ მე მაგართად 15 წელი არ მიჭამია, საერთოდ კარაქი და არ მაქვს სურველი. Მე ძალიან მიყვარს კარაქი და რა თქმა უნდა ყოველთვის მიყვარს, ხოლმე კერძში დამატება კარაქს მე და ქალბატონი მარი მალაზონია ერთი წლის განმავლობაში ვიბრძოდით ამაზე. Რომ აი კარაქი ვახო ყოველთვის უმატებს კარაქს და მე ქალბატონი მარი მიდიოდა ხოლმე მეორე ბლოკში და მე ყოველთვის მაშინ გამოვაჩენდი ხოლმე კარაქს და ვამბობდი რომ შეგიძლია დავუმატო. Ჩვენი კურდღელი მე მგონი უკვე კი არა და მზად არის უკვე შეგვიძლია რომ ამოვიღოთ. სამწუხაროდ ძალიან გახურებული იქნება. იქ ხელ სახოცი მომაწოდოთ. კი გენაცვალენ. გამოვიღებთ ჩვენს კურდღელს და შემდეგ უკვე აი ხა ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესი დადგა. Nu am să ne conie. Cum și cum ar unde dacă vrea să ați sota meta? Ai sacmarisi. Ar sacmarisi, cum să aris hrișem tvoașilor, cum și ai țalie, ar unde ai os ceașile. Ceașile. Anunț o pactură, o sota magari unde ai. Ai ha mă vas la ce. Oh! Cargia. Da, s-a întrebela. Ai? Ცოტა მისტიკური ცალი. აკურა, ბაკურა. აი ნიორს ნახეთ, შეხედეთ როგორ ნიორს ეგრევე მოეკიდა. ეს ალკოჰოლისგან ცეცხლი, მაგრამ ეს ცეცხლი თითქმის აი არ გწოვს. იმდო ამ შემთხვევაში ხა ზედმეტი ალკოჰოლი. იწვის ალკოჰოლის სპირტი. ალკოჰოლი სპირტი იწვის და ჩვენ არ ვიწვევით, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. აი ეხლა ამ მომენტში ცოტა წიწაკის ის მომივიდა, ესე იგი ის პატარა პაწუკა ორი წიწაკა იძლევა რამხელა. და ნახეთ სოუს შეხედეთ როგორი ხო გვეშინოდა რომ აი არ დაგვეწოს, არ დაგვეწოს, პირკი არ დაგვეწოს. ირიქით უფრო გამოვიდა გემრიელი სოუსი, იმიტომ რომ ამ თლიანი არომატები გადაანაწილა, ასე ვთქვათ, მთელს ჩვენ სტაფაში. მოდი უკვე დავიწყოთ, ხო? აჩიკო მომზადება ჩვენი თეფშის. აი ძალიან მნიშვნელოვანია ყოველთვის აღვნიშნავ, რომ როგორ არის მირთმეული კერძი. ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ გავანაწილებთ თეფშზე და რა, ასე ვთქვათ, ექსპრესიას შევთავაზებთ ჩვენს სტუმრებს, რომლებიც მადის აღძრელი უნდა იყოს აუცილებლად. ისე უნდა გაეწყოს, არა? კი, კი, აუცილებლად. აი მე მოვათავსე ესე, აი ეს ბარკალის ნაჭერი, რომელიც არის, ნახეთ, აი აუცილებლად ესე ჩახსარში ჩაიხსნას უნდა. კი, ჩახსნას ახსარში. აგერ აი აქა. აი, დავიჭირე. არა, ოდნავ აი, აი მაინც ქირურგი რო გზანდებით, როგორ გეტყობათ? აი, ზუსტად მოღონულ ადგილას. კი. ჩავჭერით და შემდეგ უკვე უნდა ეს გავათავისუფლოთ კიდე დამატებით ხორცისგან. და ყველაზე გემრიელი ნაწილებია. კი. ანუ თებსზე ვათავსებთ ესე კომში. ოხო, ხო, როგორ დაიბრაცა. კარგია. კი ბატონო. კომში. რომელიც ვერ მოვიგდე ხელთ. ჩანგალი ხარ დაგახმაროთ. მე მგონი დამჭირდება, იმიტომ რომ რაღაცა უხერხულად. ვა, კომში კარგად არის სხვა შორის შემწვარი. აი, ბილად ჩაერჭო. კი, კი, ძალიან ბილად არის შემწვარი და დაგჭირდება უკვე ჩვენი კურდღელი, რომელიც მომზადებულია თაფლის სოუსით, რომელიც აჩიკომ ძალიან რუდუნებით ასე ვთქვათ, მოამზადა. ცოტა პაპრიკა შეგვიძლია გაფორმების კუთხით. კი, აი დავაფორმოთ. აი, ხეთ. შეგვიძლია ცოტა უხრახუშით. კი. და რა თქმა უნდა, გავაფორმოთ. აი. ესე დავაგდოთ. კულტურული აუზაური მოვაწყოთ და კი, კი. ჩვენი ბალზამიკოც გავაფორმოთ აუცილებლად. აი. აი.
Oh, ძალიან კარგი. დეტალები. ეს უკვე ვახოს მხატვრული ნაწილი. კი ბატონო და ზემოდან ძალიან მოუხდება ესეთი სოუსი. აი ეს იყო ჩვენი კურდღელი, რომელიც მოვამზადეთ მე და აჩიკომ. Aha, gata, vina, sulot, supra, supra, ze, mai mahure, bă, stavem și dobebi, dar ce închide, mi-e virtuat, ce nu gem rile si gheți. Bun, zandi, magi da zdai ca uitat, gile, mai mahure, bă, on ca nze davem și dobebi, cu anis nu ne bartuit, on ca nze davem și dobebi, hvala, auci, bă, ce uctevi, tertmanet, ahali, stumri, tragat, pa unde, ahali, recepti, me, da batonia, ci cu dagem și dobebi, hvala, da, hvala, cargat.